ცენტრალური საარჩევნო კომისია და სწავლების ცენტრი მუნიციპალიტეტის ორგანოთა არჩევნების კვალიფიციურად და ჯანმრთელობისთვის უსაფრთხო გარემოში წარმართვის მიზნით აგრძელებს საუბნო საარჩევნო კომისიის წევრთა ტრენინგებს. რატომ ტარდება ეს ტრენინგები, რა საჭიროება არის ამისა, ამის შესახებ ისაუბრებს ნომერ 32 გორის საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის მოადგილე ლევან ისაკაძე ჩვენს ეთერში. ლევან, მადლობა მობრძანებისათვის, მოგესალმები პირველ რიგში და მოდი გითხარი იმის შესახებ, როგორც ვიცი, უკვე ხვალიდან იწყება მეხუთე ეტაპი ტრენინგებისა. პირველი 4 ეტაპი რას დაეთმო და რატომ ტარდება ეს ტრენინგები, რაში დაეხმარებათ ტრენინგის მონაწილეებს მსგავსი შეხვედრები? გამარჯობა, მოგესალმებით, მადლობას გიხდით მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ესე იგი, რაც შეეხება ჩვენს ტრენინგებს საუბნო საარჩევნო კომისიის წევრებისთვის, ჯამში არის 6 ჯამში მოიცავს 6 ეტაპს, 4 ეტაპი როგორც უკვე გითხარით, დასრულებულია. რას ემსახურება ეს ტრენინგები? ეს არის კვალიფიკაციის სასამაღლებელი ტრენინგები და არა მხოლოდ ჩვენთვის, ჩვენი კომისიის წევრებისთვის, პროფესიული ზრდისთვის არის აუცილებელი. პირველ რიგში ჩვენ ხომ ამორჩევლისთვის მუშაობთ და შესაბამისად ეს ტრენინგები იმას მოიცავს, რომ ამორჩევლებს დახვდეს კიდევ უფრო მაღალ დონეზე გადამზადებული, კვალიფიციური კადრით დაკომპლექტებული საუბნო საარჩევნო კომისიები, რომ რაიმე თუნდაც მცირე უზუსტობას არ ქონდეს ადგილი კენჭისყრის დღეს საარჩევნო უბანზე. დიახ, ლევან, ვახსენეთ 6 ეტაპი, მოდი განვმარტოთ მაყურებლისათვის, რატომ გახდა 6 ეტაპი საჭირო და რომელ ეტაპზე ვისთვის კეთდება და რატო არის მნიშვნელოვანი, რომ სწორედ ეს ეტაპობრივად ჩატარდეს ეს ტრენინგები? ესე იგი, ცენტრალური საარჩევნო კომისიის სწავლების ცენტრმა შეიმუშავა ასეთი პროგრამა, რომ ამ არჩევნებისთვის მუნიციპალიტეტის ორგანოთა 2021 წლის 2 ოქტომბრის არჩევნებისთვის საუბნო საარჩევნო კომისიის წევრთა ტრენინგები 6 ეტაპად ყოფილიყო დაყოფილი. პირველ ეტაპზე მოწვეული იქნენ საუბნო საარჩევნო კომისიის სრული შემადგენლობა. მაშინ პირველი სხდომაც არ იყო ჩატარებული, ანუ ხელმძღვანელი პირები არ ყავდათ არჩეული. ამ პირველ ზოგადი ხასიათის ტრენინგი იყო პირველი ეტაპის, მოხდა ხელმძღვანელი პირების არჩევა ამ ტრენინგის დასრულების შემდეგვე. მეორე ეტაპი მოიცავდა უკვე პროფესიული ნიშნით, ანუ ოლქის მიერ არჩეული კომისიის წევრებისთვის ტრენინგს. მესამე ეტაპზე იყვნენ მოწვეულები პარტიული ნიშნით დანიშნული კომისიის წევრები საუბნო საარჩევნო კომისიაში და მეოთხე ეტაპი, რაც გუშინ დასრულდა, იყო ხელმძღვანელი პირებისთვის, საუბნო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის მოადგილეს და კომისიის მდივანს გულისხმობ. ამის შემდგომ უკვე მეხუთე ეტაპი ხვალიდან იწყება და მეხუთე ეტაპზე ისევ სრული შემადგენლობა იქნება მოწვეული კომისიისა გარდა თავმჯდომარის მოადგილესა. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი საუბნო საარჩევნო კომისიები უკვე შეუდგნენ მუშაობას და შაბათ-კვირის ჩათვლით ჩვენი ყველა საარჩევნო უბანი 10-დან 18 საათამდე ღია უნდა იყოს, თავმჯდომარის მოადგილეები რჩებიან კენჭისყრის შენობებში, რათა ამორჩეველს რამე კითხვა რომ გაუჩნდეს პასუხი ადგილზე დახვდეს. დიახ, და ცალ-ცალკე დაყოფა იმიტომ გახდა საჭირო, რომ მოგეხსენებათ მაგალითისთვის ვიტყვი, ხელმძღვანელი პირებისთვის 4 საათიანი ტრენინგი იყო და არ იყო საჭირო თუნდაც პროფესიული ნიშნით არჩეული სხვა კომისიის წევრებისთვის, ანუ კონკრეტულად რა ფუნქციად შესაძლოა შეხვდეთ, კონკრეტულად იმ ფუნქციისთვის პრაქტიკულ და თეორიულ მასალას ვაწვდით და ამიტომ არის ასეთნაირად დაყოფილი ჩვენი ტრენინგების ეტაპები. აღსანიშნავია, რომ აი ამ შემადგენლობაში ხშირ შემთხვევაში არიან ხოლმე, ასე ვთქვათ, კარგად გამოცდილი ადამიანები, რომლებიც სხვა არჩევნების დროსაც იღებდნენ მონაწილეობას, მაგრამ არიან ახლებიც. თუმცა, გარდა იმისა, რომ არიან ახლები და მათთვის საჭიროა მსგავსი ტრენინგები საჭირო გახდა კიდევ იქიდან გამომდინარე, რომ გარდა სტანდარტული სწავლებისა და უშუალოდ რასაც იღებენ, ახლა დამატებით უსაფრთხოების წესებთან დაკავშირებითაც აძლევთ მათ რეკომენდაციებს პანდემიიდან გამომდინარე, აი ამაზეც რომ ვისაუბროთ. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ყავს 1800-ზე მეტი კომისიის წევრი ყავს ჩვენ გორში და გორის რაიონში, გორის ოლქში ზოგადად. და ყავს როგორც გამოცდილი კომისიის წევრები, ასევე ხელმძღვანელი პირებიც, გამოცდილი კომისიის წევრები, ისევე ახალი
ახალი და რომ დანიშნული კომისიის წევრები, ხო, რა ვიცი, ახლა დაინტერესდნენ და ჩაერთნენ ჩვენ საქმიანობაში. ზოგი პარტიიდან არის დანიშნული, ზოგი ოლქის მიერ არის არჩეული. აქ როგორც პანდემიის პირობებით, ну, ახლა გვიწევს ისე 2021 წლის არჩევნებშიც ესე პანდემიის პირობებში გვიწევს ჩატარება მაგ სიახლეებს ვაცნობთ. ასევე ჩვენს კანონმდებლობაში კიდევ ბევრი ცვლილებაა შესული, პროცედურულ ცვლილებებს გულისხმობ, გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ 17 წევრი გავხდით, წინა არჩევნებზე ვიყავით 12 წევრი. ასე რომ ძველი გამოცდილი წევრებისთვისაც ბევრი სიახლეა და უაღრესად მნიშვნელოვანია ეს ტრენინგის თითოეული ეტაპი და ძალიან მოხარულები ვართ რომ დასწრებაც გვაქვს თითქმის 100%-იანი და ყველა წევრი შეძლებს და თუ არ ცალია სხვა ტრენინგ, სხვა უბნის ტრენინგზე მაინც მოდის და გვესწრება და გადის ამ ყველა პროცედურას. დიახ, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ამ მომრჩევლებისთვის, რა მნიშვნელობა აქვს აი ამ ტრენინგების ჩატარებას, პირველ რიგში ის, რომ კომუნიკაციას ამარტივებს ამ მომრჩეველსა და ადგილზე დამხვედრ ადამიანებს შორის, მეორე, ამ მომრჩეველმა აუცილებლად უნდა იცოდნენ, რომ თუნდაც თქვენი უსაფრთხოებისათვის, ამ მომრჩევლის უსაფრთხოებისათვის, იმისათვის, რომ კორონავირუსის თავიდან აცილება მოხდეს უბნებზე, საარჩევნო უბნებზე, თითოეულმა ადამიანმა სპეციალური ტრენინგი გაიარა ამისათვის და სპეციალური ცოდნა მიიღო. კიდევ ბოლოს აი სანამ სიუჟეტს ვნახავთ, რომელიც ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა მოამზადა ლევან ამ თემასთან დაკავშირებით, მოდი ვისაუბროთ იმის შესახებაც, რომ აი ახსენე 1800 ადამიანია, 1800 ადამიანისათვის ტარდება მსგავსი შეხვედრები, რაც თავისთავად პანდემიის პირობებში შეიძლება ჩანდეს საფრთხის შემცველი, მაგრამ აუცილებლად ხაზი უნდა გაუსვათ იმას, რომ თითოეული მონაწილის ჯანმრთელობისა და სიცოცხლის უფლება არის ზედმიწევნით დაცული ამ შეხვედრების დროს. კი ბატონო, ესე იგი გამომდინარე იქიდან რომ პანდემიის პირობებში გვიწევს ჩატარება, არჩევნების ჩატარება, მე მინდა ჩვენს ამორჩევლებს მივმართო და უთხრა რომ სრული წესების დაცვით მოხდება კენჭისყრის შენობაში ამორჩევლების მიღება. იქ პანდემიის საფრთხე ფაქტობრივად არ არის გამორიცხულია, იმიტომ რომ ეს წესები არის დაცული თავიდან ბოლომდე. ყველა ამორჩევლის ექნება ინდივიდუალური კალამი და იმ კალმით ხაზავს ჯერ რეგისტრატორთან აწერს ხელს და შემდეგ ხაზავს თავის კუთვნილ ბიულეტენებზე აკეთებს არჩევანს და გამორიცხულია რომ მოდი მე შემთხვევით ვისარგებლებ და თქვენი ეთერის საშუალებით მიმართავ ჩვენს ამორჩევლებს და ვიტყვი რომ აი უკვე რამდენიმე შემთხვევა დაფიქსირდა ჩვენ საუბნო საარჩევნო კომისიებში გვირეკავენ და გთხოვენ გადასატანი 5 თითხოვენ ხმის მიცემას სრულიად ჯანმრთელი ამორჩევლები. ჩვენ ამ შესაძლებლობას მოკლებული ვართ, რა ვიცი, არ შეგვიძლია ამისი გაკეთება, რომ ყველა ამორჩეველთან ჩვენ მივიდეთ და გადასატანი 5-ის მეშვეობით მოხდეს ხმის მიცემა. ანუ მხოლოდ ორი კატეგორიის ამორჩეველი, ვინც ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო ვერ მოდის თავისით შესაბამის უბანზე, რომელზეც რეგისტრირებულია და ვინც ძნელად მისადგომ ადგილზე ცხოვრობს. მხოლოდ ამ ორი კატეგორიის ამორჩეველი შეგვიძლია შევიყვანოთ გადასატანი 5-ის სიაში. პანდემიიდან გამომდინარე ჩვენ უარს ვეუბნევით ამორჩევლებს გადასატანი 5-ის სიაში შეყვანაზე და ეს კანონი არ გვაძლევს ამის საშუალებას. ნუ შეეშინდებათ იმისა, რომ მოვიდნენ და რიგში ჩადგნენ. რიგი შესაძლოა იყოს, თუმცა იმ რიგში დისტანცია უნდა დავიცვათ, ჩვენ სტიკერები გვექნება დაკრული ყოველ 2 მეტრის მოშორებით და რა ვიცი, აი თუნდაც კანონში სიახლე არის 25 მეტრით იყო დაშორებული გარე შეპირები ვინც იყვნენ და ეხლა კიდე 2021 წლის არჩევნებისთვის 100 მეტრიანი დისტანცია განისაზღვრა. ანუ ფაქტიურად საუბნო საარჩევნო კომისიის შენობის წინ ჩვენი ამორჩევლების გარდა სხვა არავინ იქნება და მათ შესაძლებლობა ექნებათ, რომ სრული დისტანციის დაცვით ჩადგნენ რიგში თუ რიგი იქნება ამ შემთხვევაშიც და უკვე თვითონ კენჭისყრის ოთახში მათ დახვდებათ კომისიის წევრები, დამკვირვებლები, წარმომადგენლები, ანუ ვინც არიან კენჭისყრის შენობაში ყოფნის უფლების მქონე პირები და იმათაც სრული პანდემიის პირობების დაცვით იქნებიან აღჭურვილები. ანუ დამატებით ამისათვის მათ აქვთ სპეციალური ტრენინგები გავლილი, რომ თითოეული ამორჩევლის ჯანმრთელობაზე იზრუნონ. ლევან, მოდი ვნახოთ სიუჟეტი, რომელიც ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა ერთ-ერთი მსგავსი ტრენინგის დროს გადაიღო. აქ კარგად არის ნაჩვენები სიუჟეტში თუ როგორ ხდება თუნდაც აი ამ პანდემიიდან გამომდინარე არსებული რეგულაციების დაცვა თვითონ ტრენინგის მონაწილეებში და ვნახოთ რას ამბობენ თვითონ ტრენინგის მონაწილეები, რა მიიღეს მათ აი ამ შეხვედრებისაგან.
ცენტრალური საარჩევნო კომისია და სწავლების ცენტრი მუნიციპალიტეტის ორგანოთა არჩევნების კვალიფიციურად და ჯანმრთელობისთვის უსაფრთხო გარემოში წარმართვის მიზნით აგრძელებს საუბნო საარჩევნო კომისიების წევრთა ტრენინგებს. 32 გორის საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის მოადგილის თქმით, საუბნო საარჩევნო კომისიის წევრების სწავლებაში აქტიური ჩართულობა უზრუნველყოფს ჩართული მხარეებისა და ამომრჩევლების მაღალ დონეზე მომსახურებას, რაც ლევან ისაკაძის განმარტებით კენჭისყრის პროცესში გამორიცხავს ყველაზე მცირე ხარვესაც კი. ჩემი აზრით საკმაოდ მნიშვნელოვანია ყველა ეტაპი დასწრება გვაქვს თითქმის 100%-ით გადიან ჩვენი ტრენინგები როგორც ძველ მასალას ასევე საარჩევნო კანონმდებლობით გათვალისწინებულ სიახლეებს რომელიც საკმაოდ ბევრი გვაქვს და ვფიქრობ ძალიან საინტერესოა ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ჩვენს მოსულ ამორჩევლებს დახვდეთ მაღალ კვალიფიციურ დონეზე გადამზადებული კომისიის წევრები საარჩევნო უბნებზე. ტრენინგის მონაწილეების თქმით აღნიშნული შეხვედრები მათ საშუალებას აძლევთ მიიღონ ცოდნა, რომელიც დაეხმარებათ საარჩევნო პროცესის უსაფრთხოდ და ეფექტურად წარმართვაში და აღნიშნავენ, რომ მსგავსი ღონისძიებების დროს მიღებული ცოდნა მათ ამომრჩეველთან კომფორტულ კომუნიკაციას უმარტივებთ. მაღალ კვალიფიციურ დონეზე ტარდება ტრენინგები. მე ახლა დიდი ხნის არჩევნებში მონაწილე პიროვნება ვარ და გამეორება ცოდნის დედა. და ტარდება ყველა რეგულაციის დაცვით. ძალიან კმაყოფილი ვარ და ძალიან მაღალ კვალიფიციური ხალხი გვიდგია გარშემო. მნიშვნელოვანია ამ სახის ტრენინგები, იმიტომ რომ მე გამოცდილებას ვიღებთ და რა თქმა უნდა, მსგავსი ტიპის ტრენინგები უნდა ჩატარდეს, რომ უფრო მეტი სიახლე შევიძინოთ და უფრო მეტი გამოცდილება მივიღოთ. სასწავლო პროცესი პანდემიასთან დაკავშირებული ყველა რეკომენდაციის დაცვით მიმდინარეობს. ტრენინგების ჩატარების ადგილზე მონაწილეებისათვის უზრუნველყოფილია სწრაფი ტესტის ჩატარება. გარდა ამისა, ეტაპობრივად მიმდინარეობს საარჩევნო კომისიების წევრების ვაქცინაციის პროცესიც. აღნიშნული ტრენინგები ტარდება ყველა COVID რეგულაციის დაცვით. ადგილზე მოსული ტრენინგის მონაწილეები წინასწარ გადიან ტრენინგამდე ტესტირებას. მათ შორის დაცულია ის დისტანცია, საჭიროების შემთხვევაში ტარდება თერმოსკრინინგი, რაც შეეხება შემთხვევებს, იყო რამდენიმე შემთხვევა, რომლებიც უყოვნებლივ აღმოიფხვრა და გაუშვით სახლში მონაწილეები, რომლებიც აღმოჩნდნენ COVID დადებითები. საუბნო საარჩევნო კომისიების წევრთა ტრენინგების კონცეფციის შესაბამისად, ხვალიდან 17 სექტემბრიდან იწყება ტრენინგების მეხუთე ეტაპი. ამჯერად საუბნო საარჩევნო კომისიის სრული შემადგენლობისათვის ინტენსიური სასწავლო პროგრამის ფარგლებში ტრენინგი პრაქტიკულ სწავლებაზე დაფუძნებით ჩატარდება, მონაწილეები მიიღებენ დეტალურ ინფორმაციას მათ კომპეტენციას მიკუთვნებულ საკითხებზე. დიახ, ნახეთ სიუჟეტში თუ როგორ ხდება ტრენინგების ჩატარება. ახლა რაც შეეხება კიდევ ერთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს ჩვენი ამორჩევლისათვის, ეს არის ის თუ რამდენად ხელმისაწვდომია საარჩევნო გარემო ყველა ადამიანისათვის. იქნება ეს თუნდაც ინკლუზიური გარემო შემოპირებისათვის, იქნება აი ცოტა ხნის წინ ჩვენ საუბრობდით სიუჟეტის მიმდინარეობისას იმასთან დაკავშირებით, რომ COVID დადებითი ადამიანები როგორ შეძლებენ ხმის მიცემას, ამაზეც გავაკეთოთ განმარტება, მაგრამ დავიწყოთ იქიდან. მე ვიცი რომ მზად გაქვს დღეისათვის თან გაქვს მოტანილი ის ჩარჩო, რომლითაც ჩვენ აუხსნით ჩვენს მაყურებელს, თუ როგორ შეიძლება უსინათლო ამორჩეველმა მისცეს ხმა საარჩევნო უბანზე. კი ბატონო, დავიწყოთ მაშინ ჩვენი ჩარჩო ფორმით, რომელიცაც, რა ვიცი, ნამდვილად საამაყოა, რომ მე ვარ საქართველოს საარჩევნო ადმინისტრაციის ერთ-ერთი რიგითი წევრი და ძალიან მიამაყება რომ ამ ჩარჩო ფორმამ 2019 წელს გაეროს ოფისში გამართული კონფერენციაზე მოიპოვა გამარჯვება და ეს ჩარჩო ფორმა რას შეეხება, ესე იგი ეს არის ჩვენი ქართული საქართველოს საარჩევნო ადმინისტრაციის მოგონილი ინოვაციური ჩარჩო ფორმა, რომლის მეშვეობითაც უსინათლო ამორჩეველის მიერ ხდება ხმის მიცემა. ანუ 2019 წლამდე უსინათლო ამორჩეველებისთვის მზადდებოდა ბრაილის შრიფტით დაბეჭდილი ბიულეტენები.
შესაძლოა ალბათობა იყო იმისა, რომ ამ არჩევანის იდენტიფიცირება მომხდარიყო. გამომდინარე აქედან საქართველოს საარჩევნო ადმინისტრაციამ მოიგონა ესეთი ჩარჩო ფორმა, რომელიც აი მოდი ამას ხაზი გაუსვათ, რატო შეიძლება მომხდარიყო ლევან, ალბათ იქიდან გამომდინარე, რომ კონკრეტულად ეს ბრაილის შრიფტით დაბეჭდილი ბიულეტენი კონკრეტულ ადამიანებს ჭირდებათ და იქ რა თქმა უნდა, რამდენი უსინათლოა თუნდაც კონკრეტულ ერთუბანზე, ყოველთვის არის ცნობილი და ხმების დათვლის დროს ადვილია იდენტიფიცირება თუ ვინ მისცა. მეტნაკლებად უფრო ადვილია. რაც შეეხება ამ ჩარჩო საშუალებას, რომელიც მოიტანა იმისათვის, რომ აჩვენო ჩვენს მაყურებელს, მე აი იდეა მიმისამ, რომ სრულიად არის დაცული ამორჩევლის უფლება, მართლა ძალიან მომხიბლა და იმედია, რომ ჩვენი მაყურებელიც ზედმიწევნით ზუსტად გაიგებს აი ამ ჩარჩოს აუცილებლობას. ესე იგი, როდესაც საუბნო საარჩევნო კომისიაში მივა, ანუ კენჭისყრის ოთახში მივა უსინათლო ამორჩეველი, ყველა უბანზე არის განთავსებული უსინათლო ამორჩევლებისთვის ეს ჩარჩო ფორმა და როგორც სხვა ამორჩეველზე იგივე სახის ბიულეტენი გაიცემა ჩვენს უსინათლო ამორჩევლებზე. პირობითად ვთქვათ, რომ რა ვიცი, ბიულეტენი არის, რომ უფრო თვალსაჩინო იყოს. ანუ ბიულეტენს მოათავსებს უსინათლო ამორჩეველი ამ ჩარჩო ფორმაში. რეგისტრატორი ვალდებულია უბრალოდ რომ გადაუთვალოს რიგითობა, რომელი ნომრის შემდგომ რომელი ნომერი სუბიექტი მოდის და უკვე კაბინაში შესულ უსინათლო ამორჩეველს ყოველგვარი დახმარების გარეშე ფარულად თვითონვე შეუძლია რომ შემოხაზოს მისთვის სასურველი კანდიდატი. შემდეგ მოხდება ამ ჩარჩო ფორმიდან ბიულეტენის ამოღება და დაკეცილი ბიულეტენებით გამოდის უსინათლო ამორჩეველი, ამის შემდეგ უკვე კონვერტში მოათავსებს და ჩააგდებს ყუთში. ამას აქვს ასევე შესაძლოა პლებისციტი და რეფერენდუმიც ჩატარდეს და პლებისციტისთვის და რეფერენდუმისთვის განკუთვნილი ამოჭრილებიც აქვს, ესე იგი ამ ჩარჩო ფორმას, რომ კი ან არა შემოხაზოს ჩვენმა უსინათლო ამორჩეველმა. ასევე გვაქვს მცირემხედველი ამორჩევლებისთვის ლინზები ყველა უბანზე. შესაძლოა სათვალე დარჩეს ამორჩეველს ან შესაძლოა წვრილად ნაწერი ბიულეტენზე სუბიექტები ვერ წაიკითხოს და გვაქვს ლინზები, რომლის მეშვეობითაც უკვე მცირემხედველი ამორჩეველი შეძლებს თავისი არჩევანის გაკეთებას. ასევე ყრუდასმენა დაქვეითებული ამორჩევლებისთვის გვაქვს ყველა უბნის შესასვლელში გამოკრული ხმის მიცემის ინსტრუქციები. კიდევ რა შეგვიძლია ვთქვათ, მაგალითისთვის ეტლით მოსარგებლე ამორჩევლებზე თქვენ ისნებართვით ორი სიტყვით ვიტყვი, ესე იგი ჩვენ არ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ ყველა უბანი იყოს ადაპტირებული და ეტლით მოსარგებლე ამორჩევლებს შეეძლოთ ნებისმიერ უბანზე მისვლა და თავისი არჩევანის გაკეთება. გამომდინარე აქედან ჩვენ ეტლით მოსარგებლე ამორჩევლებს შესაძლებლობა აქვთ მოგმართონ როგორც საუბნო საარჩევნო კომისიებს, ასევე საოლქო საარჩევნო კომისიას. სხვათა შორის დღეს მოგმართა ერთ-ერთმა ეტლით მოსარგებლე ამორჩეველმა მოთხოვნით, რომ თავისი რომელ უბანზეც არის რეგისტრირებული, არ არის ადაპტირებული და შესაბამისად თავისივე მაჟორიტარულ ოლქში ნებისმიერ უბანზე, რომელიც ადაპტირებულია, მოითხოვა სპეციალური სიით მეშვეობით ხმის მიცემა. ჩვენს რა თქმა უნდა მივიღეთ ეს განცხადება და მოხდება შეძლებს უკვე თავისით მისვლას და არჩევანის გაკეთებას. ეს 26 სექტემბრის 18 საათია ბოლოა და ანუ არჩევნებამდე არაუგიანეს 6 დღისა უნდა განხორციელდეს ეს პროცედურა. კიდევ ერთხელ გავუმეოროთ მაყურებელს, ეს არის საჭირო იმისათვის, რომ სპეციალურ სიაში შევიდნენ ეტლით მოსარგებლე ჩვენი ამორჩევლები და მათ კონკრეტულ ლოკაციაზე, რომელიც არის მისთვის უფრო მისაღები, პანდუსით ადაპტირებული თუნდაც, იქ მივიდნენ და იქ მისცენ ხმა. რაც შეეხება აი ბოდიში შეგეკითხები თუ მოითხოვენ ამ შემთხვევაში ეტლით მოსარგებლე მოქალაქეები გადასატანი ყუთით სარგებლობას აქ რა ხდება? რა თქმა უნდა ჩვენ როგორც მოგთხოვენ ისე მოემსახურებით ეტლით მოსარგებლე იქნება თუ არა ეტლით მოსარგებლე გადასატან ყუთს მიუტანთ ამორჩეველს უპრობლემოდ. თუმცა მათ შესაძლებლობა აქვთ რომ თავისითაც მოვიდნენ და ნებისმიერ უბანზე რომელსაც პანდუსი აქვს და შესაძლებლობა ექნებათ რომ შემოხაზონ თავისთვის სასურველი კანდიდატი მობრძანდებიან და იქვე თავისით გააკეთებენ ამ არჩევას. და ასევე მათ დახვდებათ სპეციალური კაბინები ეტლით მოსარგებლეთათვის, რომელიც ადაპტირებულია და ძალიან მარტივად და ისაღებად მოახდენენ თავისი არჩევანის გაკეთებას.
დიახ, ლევან, გადასატან ყუთთან დაკავშირებით მოქალაქეებმა როდის უნდა მოგმართონ და უკვე აი აქ გადავიდეთ შემდგომში უკვე COVID დადებით ადამიანებზე, რომლებმაც შეიძლება რომ აი ბოლო პერიოდში გაიგონ, რომ ისინი არიან COVID დადებითი, თუმცა სურვილი ჰქონდეთ მათ, რომ არ დაიკარგოს მათი საარჩევნო ხმა. 29 სექტემბრის 18 საათი არის ბოლოა და გადასატანი 5-ის მეშვეობით განცხადების მომართვა, როცა შეუძლიათ ჩვენს ამომრჩევლებს. Რა თქმა უნდა ვიყო იმ კონკრეტული უბნის ამომრჩეველი, რომელსაც მივმართავ გადასატან საარჩევნო ყუთს და უნდა ფაქტობრივადაც ცხოვრობდე იმ კონკრეტულ უბანზე, რომელშიც ვითხოვ გადასატანის საარჩევნო ყუთით ხმის მიცემასაც. ესე იგი, რაც შეეხება COVID დადებით ამომრჩევლებს, COVID დადებითებისთვის იქნება ცალკე საარჩევნო სპეციალური უბნები შექმნილი, საუბნო საარჩევნო კომისიები და ის ჩვენი კომისიის წევრები სპეციალურ ტრენინგებს გაივლიან და თვითონმე მოხდება და მივლენ იმათთან და ისე გააკეთებენ თავის არჩევანს. აქედან გამომდინარე ჩვენს ამომრჩევლებს იმისიც არ უნდა შეეშინდეთ, რომ რიგში იდგებიან COVID დადებით ამომრჩევლებთან. ისინი არ მოდიან უბნებზე, პირიქით ჩვენი კომისიის წევრები მივდივართ იმათთან და ცალკე ხდება მათთვის ამ პროცედურის გავლა. სპეციალურად აღჭურვილი, სპეციალურად დატრენინგებული ადამიანები, აი ამისთვის არის მუდმივად ის შეხვედრები, რომლებზეც გადაცემის პირველ ნაწილში საუბრობდით. და ბოლოს ლევან, კიდევ ერთხელ რომ გავუმეოროთ, აი შემაჯამებლად ჩვენს მაყურებელს, იმ ადამიანებს, ვისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია ინკლუზიური გარემო. კიდევ რა შეიძლება რომ მათ დახვდეთ სიახლე ამ არჩევნებზე? ერთადერთი რა ვიცი, რაც ყველა ამორჩევლისთვის ვიტყვი, მოდი რაღაც შეჯამებისთვის, სამი სახის ბიულეტენი, სამი განსხვავებული სახის ბიულეტენი მოითხოვონ ამორჩევლებმა, თითო ამორჩეველზე განკუთვნილია სამი სახის, სამი განსხვავებული სახის ბიულეტენი, სამივე ბიულეტენის უკანა გვერდი შეამოწმონ ბეჭედი რეგისტრატორის და ხელმოწერაც უნდა ქონდეს სამივეს, რომ უკვე გამართული დოკუმენტი იყოს, ამის შემდეგ გააკეთონ თავისი არჩევანი. ამის შემდგომ უკვე ერთი კონკრეტული სპეციალური კონვერტი აიღონ და ერთ ცალ კონვერტში ჩადონ სამივე სახის ბიულეტენი და ისე მოათავსონ ყუთში. ჩვენ რა თქმა უნდა მუშაობთ ამორჩევლისთვის დღე-დაღამე შაბათიანად და კვირიანად, თუმცა თუ თვითონ ამორჩევლები არ დაგვეხმარნენ, ჩვენ ფაქტიურად რა ვიცი უძლურები ვიქნები და როგორც ჩვენი სლოგანი გვეუბნება, CSKO-ს სლოგანი არის ახალი, ერთად ვატარებთ არჩევნებს და მოუწოდებთ რომ მოვიდნენ ყველანი და სრული უსაფრთხო გარემო დახვდებათ და რეალობას ავსახავთ ყველა ამორჩევლისას. დიახ, ნამდვილად ასეა, დამატებითი ინფორმაცია, რაც დაუშვათ ჩვენს გადაცემებიდან, თუ დარჩა რამე, რაზეც ვერ მიიღეს ინფორმაცია ჩვენმა მაყურებლებმა, თუმცა არჩევნებამდე ჩვენ კიდევ გვექნება არაერთი გადაცემა, მათ შეუძლიათ რომ ძალიან ბევრ საინტერესო ინფორმაციას, მათთვის საინტერესო ინფორმაციას გაეცნონ ცენტრალური საარჩევნო კომისიის ვებგვერდზე, სადაც კანდიდატებიდან დაწყებული, თუნდაც მერობის კანდიდატები, აი ყველაფერი არის ძალიან კარგად განმარტებული, არის საჯარო და მე როგორც რიგით მოქალაქეა, ყოველგვარი ინფორმაცია, რომელიც მჭირდება და მივიღე, როდესაც გადავავლეთ. აი შეგაწყვეტინებ მაკა ბოდიშის მოხდით, ესე იგი ვებგვერდი ახსენე და ვებგვერდიც არის ადაპტირებული, მაგალითად უსინათლო ამორჩეველს თავისით შეუძლია რომ გადაამოწმოს თავი ჩვენს ცენტრალური საარჩევნო კომისიის ვებგვერდზე. აგრეთვე ყრუდასმენა დაქვეითებული ამორჩევლებისთვის ურდო თარგმანით მიმდინარეობს ხოლმე ჩვენი რა ვიცი CSKO-ს ნებისმიერი ბრიფინგია თუ რა ვიცი ვიდეოები, რომელიც არის განთავსებული. დიახ, თუნდაც ეთნიკური უმცირესობები დასახლებული, ну, ძირითადად სამხრეთ ნაწილში ჩვენი ქვეყნისა, მაგრამ სადაც არიან ეს ეთნიკური უმცირესობები, ჩვენი მეგობრები სომხურ და აზერბაიჯანულ ენებზე ტრენინგებიც შესაბამისად ტარდება სომხურ და აზერბაიჯანულ ენებზე, სატრენინგო მასალას დაბეჭდილია, იგივე რაც აღნიშნე ბიულეტენებზეც სომხურ და აზერბაიჯანულ ენებზე არის დაბეჭდილი როგორც ქართულად, ისევე ამ ენებზე და რა ვიცი, უკვე მარტივად შეუძლიათ რომ გააკეთონ თავისი არჩევანი. მე მგონი რომ ძალიან ამომწურავი ინფორმაცია მივაწოდეთ ამ ეტაპზე ჩვენს მაყურებელს იმ გარემოსთან დაკავშირებით, რომელიც დახვდებათ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებს საარჩევნო უბნებზე მისვლისას, მე ვფიქრობ, რომ ვისაც აქვს სურვილი, რომ სწორედ საარჩევნო უბანზე უნდა მისცეს ხმა, ის არ უნდა შეშინდეს, უნდა მივიდეს და ასევე მე მგონი, რომ უსაფრთხოებასთან დაკავშირებით მათ მიიღეს ამომწურავი ინფორმაცია, იმასთან დაკავშირებით, რომ თითოეული ადამიანი, რომელიც თქვენ დაგხვდება
წამოწყდებათ საარჩევნო უბანზე არის სპეციალურად მომზადებული იმისათვის, რომ თქვენი უსაფრთხოება იყოს 100%-ით დაცული. მადლობა ლევან კიდევ ერთხელ სტუმრობისათვის და გემშვიდობები. მადლობა, კარგად ბრძანდებოდეთ.